აქვთ უფლება მიიღონ მონაწილეობა ყველა მნიშვნელოვანი საკითხის გადაწყვეტილების პროცესში. ქალები ნაკლებად აქტიურობენ, თუმცა ყველა ქალს აქვს უფლება იყოს აქტიური მოქალაქე. მსოფლიოს გლობალური ცვლილებების პროცესში ქალების როლი უმნიშვნელოვანესია. იყავი აქტიური, ხელი შეუწყეთ ცვლილებების განხორციელებას, ხელი შეუწყო გენდერული თანასწორობის დამკვიდრებას ყველგან, სადაც ამის პრობლემა დგას. იყავი ინფორმირებული, იყავი აქტიური, ჩაერთე ყველა მნიშვნელოვანი საკითხის გადაწყვეტილების პროცესში. შენ ჩვენთან ერთად შეგიძლია შეუერთდე ქალების ხმას რეალური ცვლილებებისთვის. შემოგვიერთდით და გვისმინეთ რადიო ვივის პირდაპირ ეთერში. ყოველ ორშაბათს გადაცემა ქალები ცვლილებებისთვის. მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა ქალები ცვლილებებისთვის. მე ცირა მღვდელაძე ვარ და შემდეგი 30 წუთის განმავლობაში ეთერში ვიქნები ჩვენ სტუმრებთან ერთად. დასრულდა ევროკავშირისა და KfW-ს ფინანსური მხარდაჭერით მიმდინარე პროექტი, რომელიც საქართველოს ენერგეტიკული სექტორის რეფორმის პროგრამის ფარგლებში მიმდინარეობდა ბოლნისში და რომელსაც ქალთა ინიციატივა დაზოგი ენერგია შექმენი ნათელი მომავალი ერქვა. პროექტს ქვემო ქართლის ქალთა ასოციაცია ქალი და სამყარო ახორციელებდა ქალთა საინიციატივო ჯგუფებთან და რადიო ვივისთან თანამშრომლობით. პროექტი ბოლნისის მუნიციპალიტეტზე იყო გათვლილი და მიზნად ისახავდა კლიმატის ცვლილებებისა და ენერგოეფექტურობის შესახებ ინფორმაციის გაზიარებას, ცნობიერების ამაღლებასა და კლიმატის ცვლილების მიმართ აქტივობების განხორციელებას. ბოლნისის მუნიციპალიტეტის 5 სოფლიდან და ქალაქიდან შერჩეული იქნა 5 კლიმატის ელჩი ქალი, რომლებსაც საკუთარ სოციუმში კლიმატის ცვლილებების ემისიების შესამცირებლად სხვადასხვა აქტივობები განახორციელეს, გამართეს საინფორმაციო შეხვედრები ცნობიერების ამაღლების მიზნით. როგორც ყოველთვის, შეხვედრები განსაკუთრებულად საინტერესო და ინფორმაციულად დატვირთული იყო. დღევანდელ გადაცემაში შევეცდებით სამთვიანი პროექტის შედეგები შევაჯამოთ. რაც მოლოდინები ჰქონდა პროექტის გუნდს და რა შედეგებით დასრულდა ის. დღევანდელი გადაცემის სტუმრები იქნებიან მარიკო წიქორიძე, პროექტის კოორდინატორი, ნესტან ბუცხრიკიძე, ქალაქ ბოლნისის კლიმატის ელჩი და ბატონი გურამ აკოფაშვილი, მეღვინეთა გაერთიანების ხელმძღვანელი. მოგესალმებით ძვირფასო სტუმრებო და მადლობას გიხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის. ქალბატონო მარიკო, მოდით თქვენგან დავიწყოთ. გვესაუბრეთ თავად პროექტზე, რას ეხებოდა ძირითადად პროექტი, რა მოლოდინები ჰქონდა და რა მიიღეთ. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მსმენელს, მაყურებელს და რა თქმა უნდა მივესალმებით თქვენს ძვირფას სტუმრებსაც. ჩვენს ძვირფას სტუმრებს, რომლებიც ასევე პირდაპირ თუ ირიბად ჩართულები იყვნენ პროექტის პროცესის მონაწილეები არიან, ასე ვთქვათ. და რა კი პროექტზე უნდა ვისაუბროთ, მოკლედ ვისაუბრებ. პროექტი ქალთა ინიციატივა დაზოგი ენერგია შექმენი ნათელი მომავალი ბოლნისის მუნიციპალიტეტზე იყო გათვლილი და მიზნად ისახავდა კლიმატის ცვლილებაზე ცნობიერების ამაღლებას, ასევე ენერგოეფექტურობაზე ცნობიერების ამაღლებას, ახალგაზრდების ჩართულობას და მათ მიერ ამხრივ ინოვაციური პროექტების განხორციელებას, აქტივობების განხორციელებას. ყველაზე მნიშვნელოვანი მაინც ამ პროექტში ჩემთვის ის იყო, რომ ჩვენ პროექტის ფარგლებში შევძელით, რომ აგვერჩია 5 კლიმატის ელჩი ბოლნისის მუნიციპალიტეტში, რომლებიც თავის მხრივ რაღაც მიმართულებით, ისედაც თავისი საქმიანობიდან გამომდინარე, ისედაც გარემოს დამცველები იყვნენ, მაგრამ მიმართულებით, ასე ვთქვათ, ჩვენ მაინც რაღაცა უზრუნველყავით თითქოს, რომ მათ საქმიანობას რაღაცა მიმართულება გაუჩინეთ და მინდა ვთქვა, რომ ძალიან მნიშვნელოვანი პროცესების მოწმენი გავხდით ყველანი. თავად კლიმატის ელჩებმა საკმაოდ კარგად გაართვეს თავი, ისედაც გაართმევდნენ, იმიტომ რომ მათი საქმიანობის ძირითადი სფერო მაინც იყო, ასე ვთქვათ, ცნობიერების ამაღლების მიმართულება, მართალია სხვადასხვა მხრივ, გარემოს დაცვითი მიმართულებით სხვადასხვა მხრივ, მაგრამ ამ შემთხვევაში იქნებოდა ეს მაგალითად ქალაქის კლიმატის
ელჩი, რომელიც ასევე აქ ხა ჩვენთანაც არის აგერ ქალბატონი ნესკტანი, ასევე არის პედაგოგი პირველი სკოლის, საბუნების მეტყველო კათედრის, იქაც ისედაც ახორციელებდა რაღაც საქმიანობებს, მაგრამ კლიმატის ცვლილების მიმართ ესეთი სიღრმისეული საქმიანობის ჩატარება ჩვენთვის იყო ძალიან მნიშვნელოვანი. ასევე იყო ნახიდურში, ასევე იყო ფარიზში, დაბა კაზრეთში, დისველში, რაც ჩვენთვის არსებითად მნიშვნელოვანი იყო და მინდა ვთქვა, რომ ამ პროექტმა შესაძლებლობა მოგცა, რომ შეიძლება ისედაც საუბრობდით ჩვენ ყველა ამ თემაზე, მაგრამ ორმაგად და სამმაგად გავიგეთ რაღაცები, უფრო მეტად შევიმეცნეთ. კიდევ ერთი ფაქტორი რაც იყო, ეს არის ენერგოეფექტურობის მიმართ უფრო მეტი ინფორმაციის გავრცელებაც და მიღებაც და ჩვენი ყველა სატრენინგო თემა ჩატარდა და გაიმართა ქართულ-გერმანულ ღვინის სახლში. ეს შეგნებულად შევარჩიეთ, იმიტომ რომ თქვენ იცით, რომ ის მეღვინეების ნაწილი, უმრავლესობა, რომელიც გაერთიანებულია ასე ვთქვათ, ქართულ მეღვინეობა ბოლნისში, უმრავლესობა სწორედ ენერგოეფექტური მეურნეობით აწარმოებს თავის ღვინოს და ჩვენთვის ამასაც ძალიან დიდი დატვირთვა ჰქონდა, რომ ნებისმიერი მეწარმე, რომელიც ჩაერთვებოდა ჩვენს ტრენინგებში, ქალი იქნებოდა ეს თუ მამაკაცი, არ აქვს მნიშვნელობა. თავარი იყო, რომ მას რაღაცა სამაგალითო დახვედროდა ადგილზე და აი ქართულ-გერმანული ღვინის სახლი ზუსტად აი ეს სამაგალითო სივრცე იყო მათთვის თავისი არა მხოლოდ თქვათ წარმოებული ღვინის ჩვენებით, გამოფენით იქვე ადგილზე, არამედ თქვენ იცით, რომ აი გარეთაც და შიგნითაც სრულად ენერგოეფექტურია შენობაც და გარეთ უკვე მოსაცდელი და ეს იყო თვალსაჩინოების ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი მაგალითი და შეგნებულად შევარჩიეთ, ასე ვთქვათ, პარტნიორად, ერთგვარ პარტნიორად ღვინის სახლი. რაც შეეხება იმას, ვთქვათ, რამდენად მნიშვნელოვანი არის თვითონ პროექტი, უნდა აღვნიშნო, რომ მე თვითონ როგორც გლობალური კლიმატის ელჩი მაქსიმალურად ვეცადე, რომ ახალგაზრდების ჩართულობა ყოფილიყო დიდი და ჩვენმა ფორუმმა, რომელიც და პროექტის დახურვამ ერთობლივად, რომელიც გვქონდა 21 მაისს, ასე ვთქვათ, თამამად შემიძლია ვთქვა, რომ აჩვენა ის, რომ ახალგაზრდების დიდი უმრავლესობა იყო ჩართული ამ პროცესში და ყველაფერსო თავი დავანებოთ, მინიმუმ 70 ასე ვთქვათ, მოსწავლე ზეპირად იცის უკვე კლიმატის ცვლილება რითი იწყება, რა განვითარება მოყვება, რა საშიშროებები გვაქვს, რა გამოწვევების წინაშე გვაყენებს, როგორც ადამიანის ჯანმრთელობის, ისე ქვეყნის მიმართ და სოფლის მეურნეობის. მოკლედ, ყველაფერი უკვე ძალიან ისეა. ის კი არა და აი მაგალითად მთელი ეკო, ასე ვთქვათ, კლიმატის ცვლილების მიმართულების კვირეული ხო გააკეთა მაგალითად ბოლნისის მუნიციპალიტეტის პირველმა სკოლამ. ასევე იმან კაზრეთმა ბუკლეტი შექმნა სპეციალური სახელმძღვანელო შექმნა ნახიდურმა. მთელი ასე ვთქვათ კვირეული მიუძღვნა ფარიზმა და ჩვენთვის ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი შედეგებით დავასრულეთ ეს პროექტი. დიდი მადლობა. ქალბატონო ნესტან, ერთ-ერთი ყველაზე აქტიურად ჩართული კლიმატის ელჩი იყავით. როგორ ფიქრობთ, რამდენად მნიშვნელოვანია რეგიონში, ქალაქში თუ სოფლად მსგავსი პროექტების არსებობა და პოპულარიზაცია? ასევე აქვე ჩაგიკითხებით, როგორც პედაგოგს, როგორ რეაგირებენ მოსწავლეები კლიმატის ცვლილებების თემაზე, როგორ შეიძლება სკოლამ ხელი შეუწყოს კლიმატის ცვლილებების ადაპტაციასა და მიტიგაციის პროცესს? დიახ. მოგესალმებით. პირველ რიგში მინდა მადლობა გადაუხადო ქალბატონ მარინას და მარიკოს მათ ორგანიზაციას ასეთი კარგი პროექტის წარმართვისათვის. ძალიან სასიამოვნო იყო მათთან მუშაობა და ჩემთვის კიდევ ძალიან დიდი პასუხისგებლობა ის წოდება, რაც მომანიჭა მე ჩემმა ქალაქმა. დიდი მადლობა მინდა მოგიხადოთ და ვეცდები აი რასაც ვაკეთებდით ჩვენ არა მხოლოდ მე, არამედ ჩემი კოლეგები, საბუნების მეტყველო კათედრა, სკოლის აქტივი და მოსწავლეები გავაგრძელებთ ამას, რა თქმა უნდა, და უფრო აქტიურად ჩავერთვებით კიდევ ამ პროექტებში. თუ იქნება ქალბატონო მარიკო ესეთი პროექტი, ძალიან დიდი სიამოვნებით კიდევ კვლავ ვითანამშრომლობთ თქვენთან ერთად.
რაც შეეხება მსგავსი პროექტების განხორციელება ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეს არა მხოლოდ სკოლის ბაზაზე, არამედ თვითონ აი ქალაქში, თემში საზოგადოების ჩართულობას და ცნობიერების გაზრდას გამოიწვევს. რაც უფრო მეტი ადამიანი შეიტყობს იმის შესახებ, თუ რა არის კლიმატის ცვლილების მიზეზები და რა შედეგები შეიძლება მოჰყვეს ამას გარკვეული წლის შემდეგ, რა ეტაპზე ვდგავართ ახლა ჩვენ და რა საშიშროების წინაშე დგას არა მხოლოდ ბოლნისი, არამედ მსოფლიო, ამას თუ კარგად შეიმეცნებს ყველა, გაიცნობიერებს, გაითავისებს, რა თქმა უნდა, გლობალური პრობლემაც მოიცნება და მომავალიც უფრო კარგი და ნათელი გვექნება. ჩემი მოსწავლეები აქტიურად არიან თავდაცირად ჩართული ამ ღონისძიებებში, წლებია უკვე ჩვენ ვიღებთ მონაწილეობას სკოლის სახელით, თანამშრომლობთ, ასე მინდა გითხრათ, სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციასთან, ასევე ქალაქის თვითმმართველობასთან და გვქონდა ჩვენ შემთხვევები ამის დაფიქსირებულია 2021 წელი, 19 წელი, როცა მოხდა სკოლის მიმდებარე ტერიტორიაზე ნარგავების ხეების დარგვა, განახლება მოხდა, გამწვანება, სეზონურად აი გაზაფხულზე ყოველთვის ვრგავთ ნარგავებს და ამით რაღაც გარკვეული წილი შეგვაქვს ჩვენ ბუნების ჰაერის დასუფთავებას და დაბინძურებისგან ვიხსნით გარემოს. ვიცი, აქტიურად მონაწილეობენ ბავშვები და რა თქმა უნდა, აი ამ მოსწავლეებიდან და ახალგაზრდებში რომ მოხდება ეს განათლება იმისა, გაცნობიერება, რომ რა შეიძლება მოყვეს, ვთქვათ, ელემენტარულ მათ მიერ, ვთქვათ, იგივე ნაღდის დაყრას, ან ფოთლების დაწვას და რა შედეგი შეიძლება მოყვეს, ამას თუ კარგად გაიაზრებენ, მომავალში სხვებსაც ასწავლიან და ამით რა ვიცი, აი გაიზრდება ცნობიერება ბავშვების. რაც შეეხება აი დისკუსიებს ვატარებ ძალიან ხშირად. გვაქვს სკოლაში ეკოკლუბი, რომელიც სისტემატურად მუშაობს და ყოველთვიურად არასეროს, აი თქვენ რომ ჩვენ რაღაც ღონისძიება არ მიუძღვათ ამ გარემოს დაცვით ღონისძიებებს. დიდი მადლობა, ქალბატონო ნესტან, ბატონო გურამ. სოფლის მეურნეობა სწორედ ის თემაა, რომელიც აუცილებლად უნდა განვიხილოთ კლიმატის ცვლილებების კონტექსტში. თქვენ როგორც მეღვინეს მინდა კითხოთ, რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს კლიმატის მიმართ მდგრად მეღვინეობას? მოგესალმებით, გილოცავთ დღევანდელ დღეს პირველ რიგში 26 მაისი საქართველოს დამოუკიდებლობის დღე არის და ბედნიერია ყველა საქართველოს მოქალაქე, ვინც ამას აღიქოს სულით და გულით. ამიტომ მგონია, რომ ყველა ჩვენთაგან ვინც ახლა ჩართული ამას აღიქოს ესე და გილოცავთ ამ დღეს ბედნიერები მენახეთ სულ ყოველთვის ბედნიერი მომავალი ქონოდეს ჩვენს შვილებს, ჩვენს მომავალ თაობას და რასაც ემსახურება ზუსტად ეს კლიმატის ცვლილებებზე მუშაობა, ზუსტად ის არის, რომ მომავალზე ფიქრობთ და მომავლის მიმართ ვართ განწყობილები ოპტიმისტურად, ზუსტად იმიტომაც ვართ ჩართულები ამ საქმეში. ასევე მინდა მოგილოცოთ ელჩობა ქალბატონესთან, გილოცავთ, ძალიან მიყვარს ეს წოდება საერთოდ ელჩი, კაი, ბევრი საქმის გაკეთებას გვავალდებულებს, ასე ვთქვათ, ადამიანებს, ზოგი აღიარებული ელჩია, ზოგს უნდა რომ ელჩი იყოს, ზოგს ისეთი საქმიანობა მიყავს, რომ ელჩი გამოდის ელჩობა. საინტერესო საქმიანობა, მინდა გითხრათ და ყველაზე დიდი და მთავარი მადლობა მარიკო წიქოლიძეს, რომ ესეთ პროექტში ჩამთო მე და სპეციალურად არჩია ქართულ-გერმანულ სახლი ამ შესანიშნავი ქალბატონების ვიზიტებისთვის, რაც ძალიან ესეთი სასიამოვნოდ დასრულდა ბოლოს 21 მაისს და მე მაგალითად ძალიან ბედნიერი ვიყავი, როდესაც ჩემი ახლობლები ვნახეს, უყველა ჩემი ახლობლები ხართ, ნაცნობები ხართ და ძალიან მიყვარხართ და მე იმედებით შემოძვირფასებო. ეხლა რაც შეეხება საქმეს, ჩვენს მუნიციპალიტეტს მივხედოთ ამ კლიმატის მიმართულებით და ერთ-ერთი არის ეკოლოგია. ყველა ვიცით როგორი მდგომარეობა არის დღეს ნიადაგებში, დღეს ჩვენ გვაწუხებს ეს ამბავი ძალიან, მე ვენახეებს განსაკუთრებით, ვიცი რომ ყველას აწუხებს ეს ამბავი, მაგრამ
მევენახეებს და სოფლის მეურნეობის მუშაკებს, რომლებიც იცნობენ ეკოლოგიურ საკითხს, კლიმატის ცვლილებებთან არის ძალიან მიბმული ეს ამბავი. ზოგჯერ ეს დადებითად მოქმედებს კლიმატის ცვლილებებთან, დადებითად მოქმედებს რეგიონზე, ზოგჯერ უარყოფითად. მაგალითად, ჩვენ შემთხვევაში ახლა თუ შეიძლება ამას დადებითი ეწოდოს, რთველმა გადმოიწია 2 კვირით, სულ 2 გრადუსის მომატებას ვაგვირდებით ჩვენ ამ ბოლო 10 წლის განმავლობაში და რთველის გადმოწევაც ამას ემსახურება, თუმცა რთველმა გადმოიწია, ну ამას მობილიზებულებით დავხვდით, მე შაქარმა აიწია ყურძენში და ამან დადებითად იმოქმედა, იმიტომ რომ ალკოჰოლი მაღალი აქვს ამ დროს ღვინოს და უფრო სხვადასხვა ვარიანტის ღვინოების დამზადება შეგვიძლია ჩვენ, ადრეც შეგვიძლია რაღაც ერთი ვარიანტის დამზადება, ერთი ხაზის დამზადება, ესე ეძახიან მეურნეობაში, ახლა შეგვიძლია სამი ხაზის დამზადება, სამი სხვადასხვა ალკოჰოლური შემცველობის ღვინის დამზადება შეგვიძლია, ესე იგი ეს არის ევროპული, ქართული და საშუალო, რომელიც ყველას მოწონს. ბოლნისის მუნიციპალიტეტი შეუძლია აწარმოოს ღვინოებს კლიმატის ცვლილებების გამო სამი სხვადასხვა მიმართულებით, რომელიც ბაზარზე უფრო მეტ მომხმარებელს მოიზიდავს. ამას რა თქმა უნდა მე ბევრი რაღაცა ჭირდება. მომხმარებელი რომ მოიზიდოთ და პოპულარული გავხადოთ აქაურო, მაგრამ ვფიქრობ, რომ ეს დისკუსიაც და ეს პროექტიც რაზეც ჩვენ ახლა ვსაუბრობთ, მომავალში კიდევ უნდა გაგრძელდეს, მე მგონია, იმიტომ რომ დადებითი ბენეფიტები მოაქვს ამას ჩვენთვის, ცნობადობის თვალსაზრისით, ერთმანეთთან ურთიერთობის თვალსაზრისით, მსჯელობის თვალსაზრისით და ვფიქრობ, რომ ეს გამოსაყენებელი ამბავია ზუსტად ეკოლოგიის გაუმჯობესების კუთხითაც. ეხლა ბევრი რო არ გავაგზავნოთ და არ მოგაწყინოთ, მთავარი ამ პროექტში ის არის, რომ დისკუსია დაწყებულია, პროექტი შედგა, პირველი ეტაპი ახლა ქალების ჩართულობა იყო ნაგულისხმები და გლობალურად თუ ჩავერთვებით ამაში სულ ყველა ერთად რეგიონალური მასშტაბით. უფრო საინტერესო მგონია, რომ გამოვიდეს, თუ ეს დაიგეგმება მომავლისთვის. თქვენს გაქვთ ახლა ურთიერთობა არასამთავრობო ორგანიზაციებთან, ჩვენ მუშაობთ ახლა შვეიცარიის განვითარების ფონდთან. ესეთივე ღვინის სახლი გვინდა გავაკეთოთ ასურეთში და შემდეგ უკვე მაგას გვინდა ყურადღება მივაქციოთ და მივიპყროთ პირველ რიგში ყურადღება როგორც მოწყვლადი რეგიონი ეკოლოგიის მიმართ, ესე უნდა მივიპყროთ ყურადღება და მე მივიპყროთ ყურადღება როგორც მცოდნე ამ დარგების გამოსწორების და გამოკეთების, ასე ვთქვათ, შესაძლებელია ჯერ კიდე ნიადაგების გამოკეთება, ჩვენთან აუცილებელია დაიდგას სტაციონალური აპარატურა, ახლა არის ამის საშუალება, რომ მონიტორინგი იყოს ყოველდღიური, რომ არ იყოს ჭორები, მაგალითად, რომ დაბინძურებული, არ არის დაბინძურებული, სხვადასხვა დაინტერესებული ადამიანები სხვადასხვა ინფორმაციას ავრცელებენ. მე შემოხვედრიან სამეცნიერო წრეებშიც კი და სახელმწიფო სამეცნიერო წრეებშიც ადამიანები, რომლებიც დაუზუსტებელ ინფორმაციას ფლობენ და მე ამას ავრცელებენ და წინააღმდეგობაში მოვდივართ ხოლმე ხანდახან. ეს შემემთხვამე ორი პროექტის გაკეთების დროს ერთი რომ ადგილწარმოშობის ღვინოსოცა ვარეგისტრებით საპატენტში იქ იყო საუბარი ვენახების მოუწყვაზე და რომ თქვით რომ გვიყენებთ ხრამს და მაშავერაზე თქვენს როლს როგორო მაშინ მომწერეთ მეთქი შენიშვნებში და პასუხებში რომ მაშავერა დაბინძურებოდა და ვერ დავარეგისტრებთ პროდუქტს. ასევე იყო კარტოფილის დავარეგისტრეთ როგორც გეოგრაფიული აღნიშნა და მანდაც ეგეთი პრობლემა შეიქმნა. ზეპირად შექმნილი პრობლემაა. ეს მე არ ვამბობ რომ ეს პრობლემა არ არის, მაგრამ ესეთი წინააღმდეგობა არ არის საჭირო სახელმწიფო სტრუქტურების და მით უმეტეს თუ ამბობს სახელმწიფო სტრუქტურა რაღაცა დაბინძურებულია, ზეპირად კი რომ ამბობს, რომ დაწეროს და თქვას, რომ გამოსწორდეს. ყურში კი უნდა მიჩურჩუროს. აი ესეთი დეტალები არის გამოსასწორებელი და სამუშაო მუშაობა გვიწევს აი ესეთ პერიოდში, როდესაც რამე პროდუქტს ვარეგისტრებ და პროდუქტების დარეგისტრება ერთ-ერთი მიმართულებაა გრადი ეკონომიკის. იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ინსტრუმენტები, ეს არის ევროპული ინსტრუმენტები, აბსოლუტურად ევროპული ინსტრუმენტები, რომ კონკრეტულმა რეგიონებმა, კონკრეტულმა სოფლებმა, კონკრეტულმა ადამიანებმა
წარმოაჩინონ ისეთი პროდუქტები, რომლებიც არის განსაკუთრებულად იმ რეგიონისთვის დამახასიათებელი ნიშან-თვისებების და ეს მოგცემს განვითარებას ეკონომიკის ადგილობრივ დონეზე და მსოფლიო დონეზე. სრულიად პარმეზანი მაგალითად მსოფლიოში ცნობილი ყველი არის ამხელა ადგილი, აი ამხელა. მსოფლიო რუკაზე არის ამხელა ადგილი, თუმცა იქ ადამიანებმა ისე იმუშავეს მარკეტინგში, ადგილობრივ ხელისუფლებასთან, არასამთავრობოებმა, რომ ყველამ ერთად იზრუნა თავის პატარა რეგიონზე, თუ კიდევ ბორდო, თუ კიდევ შამპანი, ნებისმიერი ნივთი იქნება ეს თუ ნებისმიერი პროდუქტი, რომელსაც თქვენ ვიცნობთ, ვინც კი გაგახსენდებათ, ამაზე მუშაობს ხალხი, იწყება პატარა ჯგუფი და მერე იქცევა დიდ და მერე იქცევა გლობალურ ბიზნესად. ამიტომ სრულიად არ არის გასაკვირი ბორნიში ნებისმიერი პროდუქტი ვაქციოთ სოფლიო ბიზნესის საშუალებად ცნობილ ადგილად ბორნისი, რომ მერე მოვიზიდოთ ტურისტები და გავდიდრდეთ. ჩვენი მოწოდება არის მეღვინეების მოწოდებაა, რომ ჩვენი ეს ხარისხი ჩვენ რომ მოგწონს, მოვაწონოთ თემ სოფლიოს და სულაც არ უნდა უკვირდეს ვინმეს, რომ ბორნისური ღვინო შეიძლება იყოს სოფლიოში ცნობილი გავხადოთ. ეს ჩვენზეა დამოკიდებული, მით უმეტესად ისეთი კომუნიკაციის საშუალებები არის ახლა როგორც ინტერნეტი და კიდე სხვა სოციალური რითაც შეიძლება ბორნისური ღვინო გავაცნოთ თემ სოფლიოს და მთელი სოფლიოდან მოვიზიდოთ ტურისტები. ეს თითქმის წინ გეჩვენებოდათ როგორც ზღაპარი და როგორც ფანტაზია, მაგრამ დღეს უკვე რეალობაა. ავსტრალიაში იყიდება მაგალითად ყველაზე შორს, სადაც იყიდება ბორნისული ღვინო ავსტრალიაში. ზუსტად ამ სწორი ხედვების გამო და თანამოაზრეების არსებობის გამო. ამიტომ აი საკითხში, რადგან ჩვენ ლაპარაკობთ, აი ეს თანამოაზრეობა შეიძლება გამოვიყენოთ ბიზნესურად და კომერციალიზაცია გავუკეთოთ ამას ყველაფერს, რაც მოგვიტანს აი ზუსტად იმ კეთილ მომავალს, რაც თავში ვთქვით, რომ ჩვენ ცხოვრობთ და ვშრომობთ იმისთვის, რომ ბედნიერი და კეთილი მომავალი გქონდეს ჩვენ შვილებს და ჩვენს ქვეყანას. დიდი მადლობა და ქალბატონ ნესტანს დავუბრუნდები. ქალბატონო ნესტან, სკოლას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს გარემოს დაცვითი საკითხების თუ აქტივობების დაგეგმვისა და განხორციელების პროცესში. როგორ ფიქრობთ, რა უნდა გავაკეთოთ ახალგაზრდების მოსწავლეთა გარემოს მიმართ მეგობრული პასუხისმგებლიანი მიდგომების დასანერგად? გაქვთ თუ არა შემუშავებული აქტივობების გეგმა ან არსებობს თუ არა სკოლის საბუნებისმეტყველო კათედრაზე გაწერილი დოკუმენტი? ბატონო, მოგახსენებთ, სკოლას რა თქმა უნდა შეუძლია მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადადგას მოსწავლეებში გარემოს მიმართ პასუხისმგებელი მიდგომების განვითარებისათვის. მისთვისაც საჭიროა განათლების ქცევის ფორმირებისა და პრაქტიკული საქმიანობების სწორად შერწყმა და შერჩევა. თუ მაგალითად აი ძალიან კარგი იქნება თუ სკოლებში დაინერგება იგივე ეკოკლუბების ან ეკოკომიტეტების შექმნა. ჩვენ მე უკვე გითხრათ, რომ ჩვენს სკოლაში ეკოკომიტეტიც არსებობს და ეკოკლუბიც მუშაობს. ასევე კარგი იქნება თუ იმ მოტივაციის ამაღლების მიზნით დაჯილდოვდებიან ის მოსწავლეები, ვინც აქტიურად იქნებიან ჩართული სხვადასხვა ეკოკლუბისა და ეკოკომიტეტის სხვადასხვა საქმიანობაში. ასევე კარგი იქნება აი მაგათაც ჩვენ ვახორციელებთ ასეთ შეხვედრებს. გვაქვს დიდი კლასის მოსწავლეები, მაგათაც ეკოკლუბის წევრები, რომლებიც არიან მე-9, მე-10, მე-11 კლასის მოსწავლეები. ისინი ამზადებენ პრეზენტაციებს, აქვთ უკვე გამზადებული პრეზენტაციები და შედიან ხოლმე დაწყებითი კლასებში, მაგალითად აი მე-5, მე-6, მე-4 კლასში ან მე-7-ში, სადაც კონკრეტულად აი თემატურად ჩვენ სასწავლო პროგრამაში ისე გვაქვს თემატურად აწყობილი ეს გარემოს დაცვა და როგორ უნდა ან კატასტროფები როგორ ავიცილოთ თავიდან და აი ამ თემების, მაგალითად კატასტროფების რისკების შემთხვევაში, რა იწვევს კატასტროფებს და როგორ ავიცილოთ თავიდან, აი მაგალითად ქონდა აი ახლა ხან ესეთი გაკვეთილები, უფროს კლასელებმა ჩაუტარეს მოსწავლეებს პრეზენტაციები წარუდგინეს და პატარებში უკვე რაღაც ცნობიერების ამაღლება ჩვენ სკოლაში სადაც ვასწავლით გაკვეთილებს, მაგრამ უფრო მეტი ინფორმაციის მიწოდება მოახდინეს თავად მოსწავლეებმა. ეს ერთი მხრივ მოსწავლეებისათვის კარგია, იმიტომ რომ თავიანთ ნაშრომების წარდგენას ახდენენ, ეჩვევიან ამას და მეორე კიდევ
მოსწავლე დანარჩენებში, პატარებში ცნობიერების ამაღლებას უწყობს ეს ხელს. კარგი იქნება ასევე მშობელთა ჩართულობა, აი მაგალითად იგივე ცნობიერების ამაღლების მიზნით სკოლებში ჩატარდეს მშობლებთან შეხვედრა, სადაც საუბარი იქნება კლიმატის ცვლილებებზე, რა იწვევს, რა მიზეზებია და როგორ შეგვიძლია თავიდან ავიცილოთ ეს მიზეზები. თქვენ მკითხეთ, რომ არის გაქვთ თუ არა რაიმე გეგმა გაწეული, თუ როგორ მუშაობს თქვენი საბუნებისმეტყველო კათედრა, რა თქმა უნდა, ეს გეგმა გვაქვს და ამ გეგმით წლებია ვმუშაობთ. გვაქვს მომავალში დაგეგმილი ასეთი რამ, რომ ისეთი პროექტი გავაკეთოთ, რომელი პროექტიც სკოლის შენობის მოდერნიზაციას გამოიწვევს, კერძოდ ენერგოეფექტურობის მხრივ. აი გვინდა ისეთი პროექტი მივიღოთ, ან დავწეროთ, მივიღოთ მონაწილეობა, რომელიც სკოლას უზრუნველყოფს მზის ბატარეებით, მაგალითად, აი ესეთ გვაქვს იდეა და კარგი იქნება ქალბატონი მარიკოც თუ ჩაგვთვალს მსგავსი პროექტი იქნება, ჩვენ დიდი სიამოვნებით ჩავერთვებით და გვინდა ესეთი რამ გავაკეთოთ. ასევე აი ნარჩენების დახარისხება, ნარჩენების დახარისხებაში, აი მაგალითად შარშა მქონდა ასეთი აქცია, აი ნარჩენებისგან როგორ დავამზადოთ ან კომპოსტის დამზადება და ასევე მაგალითად პლასმასისა და სხვადასხვა მოყავისგან მოსწავლეებმა დაამზადეს სხვადასხვა საჭიროებისათვის ნივთები. იგივე მაგალითად აი საკლასო ოთახებში კალმის ჩასაწყობი ყუთები. აი თვითონ მოსწავლეებმა დაამზადეს ამ პროექტის ფარგლებში და შემდეგ დავარიგეთ კლასებში და დღესაც გვაქვს ესეთი პოლიეთილენის ბოთლებისგან, მოყავისგან დამზადებული სხვადასხვა ნივთი. მომავალში ვგეგმავთ კიდევ, რომ ესე იგი ქალბატონ მარიკოს დახმარებით ასევე და თანადგომით, რომ შემოვიტანოთ ყუთები, სადაც მოხდება უკვე ნარჩენების დახარისხება, ეს იქნება ძირითადად ჩვენთან პოლიეთილენი არის ბევრი, იმიტომ რომ სასადილო ოთახში გამოიყენებენ ბუფეტში ეგრეთ წოდებული, იქ არის ერთჯერადი ჭიქები არის, ბოთლები არის, თეფშები და აი მათი დახარისხება, ქაღალდის ცალკე ვთქვათ, ჩვენ მაკულატურასაც კიდევ მინდა გითხრათ, რომ მაკულატურას ვაგროვებთ და ყოველწლიურად ქალბატონი ირმას დახმარებით ჩვენ გვაქვს მისამართი ჩამოდიან და ვაბარებთ ამ მაკულატურას და შემოსული თანხით სკოლის ბიბლიოთეკაში წიგნებს ვყიდულობთ. აი ძირითადად მე აი მართლა არ მინდა ეხლა ესე გამომივიდეს ჩვენი კათედრის ქება, მაგრამ წლებია ჩვენ ამ საქმიანობას ვეწევით, ამას ვაკეთებთ, უბრალოდ მადლობა მინდა ქალბატონ მარიკოს უთხრა, რომ აი წინ წამოწია და გამოგვაჩინა, თორე ჩვენ ამას მუშაობთ და მუდმივად ვითარდებით და ეხლა ესეთი გეგმები გვაქვს და თქვენი დახმარებით განახორციელებთ. კეთილი. ბატონო გურამ, ჩვენ ვიცით, რომ მეღვინეობის გაერთიანების მიმართულება ეკოპროდუქციის შექმნა. როგორ ფიქრობთ, როგორ აისახება ბოლო წლების კლიმატის ცვლილება თქვენს ვენახზე? ასევე რამდენად დიდი მნიშვნელობა და რა გავლენა აქვს მეღვინეობაზე ენერგოეფექტურობას? ეს საერთოდ ტერმინოლოგიაც კი, რასაც ახლა ვბრძანებთ, ჩვენი დარგის ადამიანებისთვის, რომლებიც ახლა პოლში მოღვაწეობთ და ჩვენი თანამოაზრეები არიან, ახალია და მუშაობა ჭირდება ამ თემას ყურადღებით და გაგებით, იმიტომ რომ ტენდენციები, რომლებიც ჩამოყალიბდა წლების განმავლობაში, ეგრეთ წოდებული კომუნისტების პერიოდში, რთულია, რომ ადამიანები გადავიდნენ ახალ ტენდენციებზე, ახალ ტექნოლოგიები გამოიყენონ, რაც იციან, იმას არიან ჩაციებულები, ასე ვთქვათ, და ამიტომ ჩამორჩენა ეთყობა ჩვენს მუნიციპალიტეტს და ჩვენს ბიზნესს ამ მიმართულებით. თუმცა ჩვენ 6 წლის წინ დავიწყეთ, პირველი პროექტი გავაკეთეთ, ესეთი კონსტრუქცია შეიქმნა ჩვენს პარტნიორებთან, სადაც არის მზის პანელი დამაგრებული, გიყვებოდით იმ დღეს შეხვედრაზე არის ოზონატორი და ეს ოზონირებული წყლით ხდება ვენახების შეწამნა. ეს ერთი მხრივ ძალიან სასარგებლოა და ეფექტურია მავნებლების საწინააღმდეგოდ, სოკოვანი დაავადებების საწინააღმდეგოდ და ხალასი ხდება თვითონ პროდუქტი, მე გუშინაც მაგით შევწამლე ხეხილით სხვათა შორის და მაშინ ეთყობა. ძალიან ეფექტურია ოზონირებული წყლით
ვენახის, ხეხილის და ნებისმიერი პროდუქტების, ნებისმიერი მცენარის შეწამლა, იმიტომ რომ ოზონი მოგეხსენებათ არის ანტისეპტიკი და გვინდა რომ ეს განვავითაროთ. ეხლა ჩვენ თანამოაზრეებში 23 ესეთ საოჯახო მეურნეობა ვართ გაერთიანებული, მევენახეობა ასე ხება ესა და 11 საქედან აქვს ეს კონსტრუქცია დამონტაჟებული ვენახებში. ვენახებში გვაქვს ელექტროენერგია უფულოდ და საწამლი პრეპარატი გვაქვს უფულოდ. როცა მაგალითად წელიწადში შეიძლება დაიხარჯოს ჰექტარზე დაახლოებით მარტო წამლებში 1900 ლარი, ეხლა იხარჯება 0 თეთრი. უბრალოდ ცოტა შრომა მატულობს, იმიტომ რომ ყოველი წვიმის მერე დეტალებს გიყვებით ბოდიში. ყოველი წვიმის მერე უნდა შეწამლა და ეს პრეპარატებით კიდე კონტაქტური და კიდე სისტემური პრეპარატებით შეწამლოს დროს აქვს პერიოდები 21 დღე, 7 დღე, 14 დღე წვიმის შემდეგ. ჩვენთან ამ ოზონირებულ წყლის შემთხვევაში, როცა წვიმა მოვა, მეორე დღეს აუცილებლად უნდა შეწამლო. თუ ამით აპირებს, რომ სულ გაიტანო ეს ვენახი. მე ეს გამოცდილება პირადად მაგდა ვენახი ადაპტირდა, ასე ვთქვათ, ამ ოზონირებულ წყალთან და შვენილად იტანს და გემრიელესი გამოდის პროდუქტი, ეკოლოგიურად სუფთავ, რო იტყვიან, მაშინ გავიგე რა გემო აქვს მაგალითად ჩინურის ყურძენს. მე ჩინური მაქვს ვენახში და ფანტასტიკური გემო აქვს თვითონ ჩინურსაც და ყურძენსაც. ძალიან განსხვავდება. ეს იწვევს მიკვლევადობას, ამას უბრალოდ უნდა მასიურობა, ახლა 5, 6 და 11 მევენახეობა ამას არ ყოფნის, მით უმეტეს რომ პატარები ვარ ჩვენ, ამას ჭირდება მასიურობა, ამ მიმართულებას, რასაც ჩვენ ახლა ვმუშაობთ ყველანი ერთად თქვენი მიმართულებით და ჩვენი მიმართულებით, ამას უნდა მასიურობა. 100 მევენახეობა მაინც უნდა იყოს, ამიტომ პოპულარიზება ჭირდება, საგანმანათლებლო მუშაობა ჭირდება, პარალელურად ჭირდება ისეთი იმ პროდუქტების რეალიზაციის ხელშეწყობა, რომელიც გაიყიდება ესეთი ლოგოს ქვეშ, რომ ეს არის ეკოლოგიურად სუფთა, სერტიფიცირებული, ბიოდინამიური, ბუნებრივი. ამის ყველაფრის საშუალება სახელმწიფოს აქვს და მოწოდებული აქვს მეწარმეებმა, უბრალოდ ადამიანებმა ეს თვითონ უნდა გააკეთონ დანარჩენი. რა თქმა უნდა, ადგილობრივი თვითმმართველობის როლი არის აქ უმთავრესი, მათაც უნდა მიიღონ და არასამთავრობო ორგანიზაციების როლი აქ არის კიდევ უმთავრესი, რომ ეს საკითხი გახადო პოპულარული და ამ ხრივ მოვიზიდოთ ჩვენს მუნიციპალიტეტში დაინტერესებული პირები და მყიდველი და ამ მიმართულებით განავითაროთ ჩვენი ბიზნესი. ჩვენი ბიზნესი ვერ განვითარდება მცირე მიწიანი რეგიონი ვარ, თვითონ საქართველოს და განსაკუთრებით ახლა ბოლნისის მცირე ვენახიანი ადგილი, ამიტომ უნდა განვითარდეს ინოვაციური საკითხებით და ახალი მიდგომებით და ახალი ტექნოლოგიებით, რომ ცნობადი იყოს პროდუქტი, ესა თუ ის პროდუქტი. ამიტომ ბევრი სამუშაო გვაქვს მომავალში და მე მგონი რომ თუ ჩვენ გავთვითცნობიერდებით კიდევ უფრო მეტად ვიდრე ეხლა ვარ და უფრო მეტ ცოდნა შევიძენთ ამ მიმართულებით, უფრო მეტს მივახცევთ. და ბოლოს ქალბატონო მარიკო გადმოვალ ისევ თქვენთან კითხვი და ამით რომ დავასრულოთ ჩვენი გადაცემა. რა იყო მთავარი მიზანი და თუ იგეგმება მსგავსი პროექტებისა და ღონისძიებების განხორციელება მომავალში? დიახ, მთავარი მიზანი პრინციპში თავში უკვე ვთქვი, მაგრამ კიდევ გავიმეორებ, მთავარი მიზანი იყო ის, რომ კლიმატის ცვლილების შესახებ მომხდარიყო ცნობიერების ამაღლება, ცნობადობა გაზრდილიყო, ასევე რა მთავარი ამაში ჩართულიყო ახალგაზრდები, თავისი ინოვაციური პროექტებით და არა მხოლოდ ახალგაზრდები, პრინციპში ყველაზე მთავარი ჩვენი პროექტის ამოსავალი წერტილი მაინც იყო ის, რომ ენერგოეფექტურობასაც გარკვეული როლი, რა როლი აქვს უბრალოდ ენერგოეფექტურობას, აი ამ პროცესში კლიმატის მიმართ მდგრადი მეურნეობა იქნება ეს თუ ზოგადად ქვეყანაში, ქალაქში თუ სოფლად, რა როლი აქვს ეს განგვესაზღვრა ყველას ერთად და აი მიხარია რომ ქალბატონმა
ნესტანმაც აღნიშნა, რომ ნახეთ რამხელა სკოლაა და სკოლის ენერგოეფექტურობის მიზნით მოიაზრება უკვე ასე ვთქვათ, იქ მზის პანელების ალბათ გაკეთება და გადაყვანა სრულად მთელი სკოლის გადაყვანა ენერგოეფექტურობაზე, მზის სისტემაზე. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ისევე მნიშვნელოვანია, როგორც ბატონმა გურამმა აღნიშნა, რომ ენერგოეფექტურობის არის ასე ვთქვათ, რამდენიმე თუ იმ მეღვინეების უმრავლესობას, ასე ვთქვათ, მეწარმეები არიან ჩართულები, როგორც თავის საწარმოში ენერგოეფექტურად აწარმოებენ ღვინოს და ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, მოკლედ რომ ვთქვათ. აი, ეს იყო პრინციპში ყველაზე მთავარი მიზანი და ასევე, რა თქმა უნდა, როლი თითოეული მათგანის, ვინც ჩართული იყო და ჩვენ ყველა ის ადამიანი ჩავთეთ, უნდა აღვნიშნო პირიქით, მე მაქვს მადლობა სათქმელი ყველა ელჩთან, ქალბატონ ნესტანთანაც, ქალბატონ ნინოსთანაც, მედეასთანაც, ქალბატონ მაიასთანაც, ნურაისთანაც და ბატონ გურამთანაც, მე მაქვს ყველასთან მადლობა სათქმელი იმისთვის, რომ ეხლა ამ რთულ ვითარებაში, როგორციც დღეს ქვეყანა იმყოფება ზოგადად და პროცესები მიდის მთელი, არ მოერიდათ პირიქით ძალიან აი ესე აქტიურად ჩაერთო ყველა ეს ისინი რომ არ ყოფილიყვნენ ეს პროექტი არ იარსებობდა ნამდვილად შემიძლია გითხრათ და რაც ყველაზე მთავარია მე ყველაზე დიდ მიღწევად მიმაჩნია იმ ახალგაზრდების ჩართულობამ რომლებმაც დაუზარებლად გააკეთეს 6-7 პრეზენტაცია იმუშავეს ამ თემებზე პედაგოგებთან ერთად იმუშავეს ყველა იმ აქტივობაზე რომელიც ამ პროცესში იყო იმ მეღვინეებს მინდა უთხრა მადლობა რომლებიც ყოველი ტრენინგის დროს გვიზიარებდნენ ინფორმაციას რამდენად მნიშვნელოვანია ეკოპროდუქცია რამდენად მნიშვნელოვანია კლიმატის მიმართ მდგრადი სოფლის მეურნეობა და რა თქმა უნდა იმ ადამიანებს მინდა ყველას მადლობა უთხრა ვინც მცირედით თუ ძალიან დიდად იყვნენ ჩართულები პროცესში პროექტის ფარგლებში და მინდა ასევე მადლობა გადაუხადო ყველა იმ ადამიანს ვინც იფიქრა იზრუნა და ამის შემდეგაც იფიქრებს და იზრუნებს როგორ შექმნას ასე ვთქვათ კლიმატის ცვლილების ადაპტაციისა და მიტიგაციის პროცესში საკუთარი აქტივობები და მიხარია რომ სკოლა თავის მხრივ გააკეთებს ამას და არ არის მცირერიცხოვანი სკოლა არც ერთი რომელიც ჩართული იყო პროცესში მეწარმეები ამას თავის მხრივ გააკეთებენ ჩვენ სამოქალაქო სექტორი ჩვენ მხრივ თუ მოგვეცევა შესაძლებლობა ჩვენი მხრიდან გავაკეთებთ და ბუნებრივია მთავრობამ უნდა იზრუნოს იმაზე რომ თავის მხრივ გააკეთოს საკუთარი საქმე და აი ეს იყო პრინციპში რაზეც შეიძლება რომ ვისაუბრო და კიდევ ერთხელ ყველას ვუხდი ძალიან დიდ მადლობას რომ იყვნენ ამ პროცესის მონაწილეები ჩვენთან ერთად და რაც შეიძლება გაგრძელებას მსგავსი პროექტების ნახოთ შევხედოთ რა იქნება როგორ გაგრძელდება ვითარება ქვეყანაში სოფლიოში იმიტომ რომ ჩვენც ამ სოფლიოს ნაწილები ვართ და იცით რომ მარტივი სიტუაციები არ არის ირგვლივაც და იმის მიხედვით უკვე მზად ვიქნები მე პირადად თუნდაც ისე პროექტიც რომ არ არსებობდეს ჩემი ცოდნა და გამოცდილება ნებისმიერ შემთხვევაში იქნება ეს მეღვინეთა გაერთიანება თუ სკოლები და ცნობიერების ამაღლება ვიქნები ჩართული ყველა შემთხვევაში ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ გადაცემაში მონაწილეობისთვის რადიო ვივის მსმენელს და მაყურებელს კი შევახსენებ ეთერში იყო გადაცემა ქალები ცვლილებებისთვის გადაცემის სტუმრები იყვნენ მარიკო წიქორიძე პროექტი ქალთა ინიციატივა დაზოგი ენერგია შექმნენი ნათელი მომავალი კოორდინატორი ნესტან ბუცხრიკიძე ქალაქ ბოლნისის კლიმატის ელჩი და გურამ ალქოფაშვილი მეღვინეთა გაერთიანება ბოლნისის ხელმძღვანელი ეს გადაცემა მომზადებულია ევროკავშირისა და IFW-ს მხარდაჭერით საქართველოს ენერგეტიკული სექტორის რეფორმის პროგრამის ფარგლებში მის შინაარზე სრულად პასუხისმგებელია ქვემო ქართლის ქალთა ასოციაცია ქალი და სამყარო და ქალთა სათემო რადიო ვივი და შესაძლოა რომ იგი არ გამოხატავდეს ევროკავშირისა და პროექტის პარტნიორი ორგანიზაციების შეხედულებებს სტუდიაში თქვენთვის მე ცირა მდოვაძე მუშაობდი სარეჟისორო პულტთან იყო გიორგი ქაჯაია გემშვიდობებით კეთილი სურვილებით ქალებს აქვთ უფლება მიიღონ მონაწილეობა ყველა მნიშვნელოვანი საკითხის გადაწყვეტილების პროცესში. ქალები ნაკლებად აქტიურობენ, თუმცა ყველა ქალს აქვს უფლება იყოს აქტიური მოქალაქე. მსოფლიოს გლობალური ცვლილებების პროცესში ქალების როლი უმნიშვნელოვანესია. იყავი აქტიური. ხელი
შეუწყეთ ცვლილებების განხორციელებას. ხელი შეუწყო გენდერული თანასწორობის დამკვიდრებას ყველგან, სადაც ამის პრობლემა დგას. იყავი ინფორმირებული, იყავი აქტიური, ჩაერთე ყველა მნიშვნელოვანი საკითხის გადაწყვეტილების პროცესში. შენ ჩვენთან ერთად შეგიძლია შეუერთდე ქალების ხმას რეალური ცვლილებებისთვის. შემოგვიერთდით და გვისმინეთ რადიო ვივის პირდაპირ ეთერში. ყოველ ორშაბათს გადაცემა ქალები ცვლილებებისთვის.